concernant le gouvernement, malheureusement, je vais vous laisser de la République. Malheureusement, par la force d'une fois de sa République, mais ça m'est, comme on trouve ce permis de PCSX, les gars de chez vous, c'est un sac de presse, dans sa vie, puis quand tu es à la porte, tu vois que les terroristes sont mis à la cause de la boule, à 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 la Moi, sans ça, peut-être, par exemple, ça veut dire que c'est un sac de chasseur, peut-être pas la porte, ça veut dire que c'est un sac de chasseur. Donc, dès que tu es gamin, je te dis, mais bien sûr, nous devons être gamin, car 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 nous devons être Πυρίς χαλακώτες που είναι σπαρές σοσιαλ και σαμιλής δουλειά της Ανθρής Τάχος, μια πρώτη τάχος που είσαι μισή σαν είναι. Σου λόγω γράψει να καλώ τον Μαρίας, το τσαρκοπήγη μου πρόεδρε. Πήρε ευχαριστίες καθώ χαλακώτες που είναι σπαρές της μέρης του Ισάμι Τσαρμιού του Λιπυρίς, χαλακώτες που είναι σπαρές της σοσιαλ και σαμιλής δουλειά. Διαβλητάσεις έντρες τάχος, μια πρώτη τάχος που είσαι საქართველოს ორგანული კანონის ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის 54 მუდმივი პირველი პუნქტი დედაქალაქის ქვეყნის შესაბამისად ქალაქის მუნიციპალიტეტის მერი საქართველოს თანხმობით იღებს გადაწყვეტილებას შესაბამისი კერძო სამართლის იურიდიული პირის დაფუძნებაზე არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირის ქალაქის მუნიციპალიტეტის სოციალური და სამედიცინო რეაბილიტაციის ცენტრის დაფუძნების მიზანია უზრუნველყოს დაუზრუნებულ და ლოგის მიჯაჭვული ბენეფიციარების სოციალური და სამედიცინო რეაბილიტაცია. Ეს არის კომპენსაციულ წოდას დამყარებული ისეთი მომსახურება, რომლის შედეგად იზრდება ფინანსებული პაციენტის ჯანმრთელობის ალბათობა და უმჯობესდება ცხოვრების ხარისხი. საქმიანობის სტანდარტები შემუშავებულია ძირითადად დასავლეთ ევროპულ მოდელებზე დაყრდნობით, თუმცა ადაპტირებულია ჩვენ რეალობისთვის. შესწავლილი იქნა ქალაქის ოთხივე ტერიტორიული ერთეულში მცხოვრები ბენეფიციარები, დაუზრუნებული ხანდაზმულები, ფიზიკური და ფსიქოლოგიური პათოლოგიების გამო შეზღუდული საზღვრების მქონე პირები, დროებით უნარშეის ღუდულები, ტერმინალურ მდგომარეობაში მყოფი პაციენტები, რომელთა რაოდენობა დაახლოებით 60-ია. მათთვის აუცილებელია ადგილზე ბინაზე მომსახურება და მათი საჭიროებების გათვალისწინებით შესაბამისი პირობების შექმნა. მე თქვენ წარმოგვიდგინეთ ეს პროექტი, შეეხება ეო სოციალური და სამეცნიერო რეაბილიტაციის ცენტრის დაფუძნებას. ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მერმა, საქართველოს განკარგულების პირველი უფლის შესრულებასთან დაკავშირებით, განახორციელა საქართველოს კანონმდებლობის წარდგენილი კომისიები. მესამე მოკლედ საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის 52 მოკლის მეორე ნაწილის, საქართველოს ადმინისტრაციული საპროცესო კოდექსის 22 მოკლის მესამე ნაწილის, საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის 78 მოკლის შესაბამისად განკარგულება შეიძლება გასაჩივდეს საინტერესებულ მხარეს მიერ გასაგებიდან ერთი წელი ფოთის საქართველოს სასამართლოში. მეორე საკითხი, თვითმმართველი ქალაქფოთი, თვითმმართველი ერთეულის მიერ დაფუძნება და ადგილობრივების დაფინანსების ფონდი არასამერძებელ არაკომერციულ იურიდიულ პირებს მომსახურეთა თანამდებობის საერთაშორისო ზედაზღვის განსაზღვრის შესახებ. თვითმმართველი ქალაქის ფოთის საკითხის 22 დეკემბერს ნომერ 27-ში განკარგულებაში შეტანის დასაწყისში. ნიშნავს ეს ქალაქფოთი, თქვენ გადაწყვეტილებს, როცა მოგვიგინეთ,
პროექტი. აღნიშნული და გამოყენებითი პროექტით შეთანხმება ქართული ქალაქფოთის ქართული ერთეულის მიერ დაფუძნებული და ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებაზე ყოფილი სამწარმო ინოვაციური ბურთული პირების მომსახურება თანამდებობრივი საქმეების ენდასტრის განსაზღვრის შესახებ ქართული ქალაქფოთის საქართველოს 2012 წლის 26 დეკემბრის ნომერ 27/51 განკარგულებაში კერძოდ განკარგულების დანარჩენ ორიდან აუღებული ქართული ქალაქფოთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი მეორე განკარგულება საიმედო სტანდარტის 3 სტანდარტული რედაქციით თან ახლოს პროექტს საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის 52 მოდის მეორე ნაწილი საქართველოს ადმინისტრაციული საპროცესო კოდექსის 22 მოდის მესამე ნაწილი საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის 79 მოდის შესაბამისად განკარგულება შეიძლება გასაჩერდეს დაინტერესებული მხარის მიერ გასწობიდან 1 თვის შემდეგ ფოთის საქართველოს სათამადოში. კითხვები გვაქვს. ქალბატონო ნაია, ბატონო ბარათია, კომისიაზე, კომისიაზე განხილული, როგორც სოციალური კომისიაზე. კომისიაში ინტერესები და დასკვნები ამასთან დაკავშირებით. განხილეთ ეს საკითხიც და დადებითად გადავწყვეტ. ცივი კორექტურები შეტანილია, ასე რომ ან ფაქტიურად ესე იგი შტატები ფიქსდება როგორც გამოდის, ხო? არა, არა, შტატები განფიქსდება. ფინანსები, ანუ ფინანსები არის შტატება. ანუ ზედაზღვარი ფინანსები. ეს აღნიშნავს იმას, რომ აუცილებლად ეს თანხა უნდა გაიცეს. ეს არის ის, რომ ზედაზღვარი ზედაზღვარი ფიქსდება. ეს აღნიშნავში მომდია. ბიუჯეტი მოწოდეს. ირარი ფონდ. თქვათ მაშინ ასინებები არის შეიძლება. თქვათ მაშინ კენჭუბ და წარმოგიდგენთ ეს მოხრე. წინამდები არ მინდა ეს მარტის წეში. ასევე შეიძლება შეიძლება ფინანსური გადასახადების საერთო ოდენობა დაგეგმილია 1,289,500 ლარი. დაცული საგანგებო სახელმწიფო პარამეტრების შეკრულების პირობებში შექმნის აღებული ვალდებულებების დაფინანსება. საქართველოს ორგანო წარმოების აგრეთვე ფინანსური კოდექსის 100-ის პირველ პუნქტის ნამყარ უნცნობი კონსულია საქართველოს ხელობის ნებართვი დაიგოს წესის საერთო ვალდებულებები იურიდიულ პირებისაგან. ამასთანავე მეშვიდე ამავე მუხლის მეშვიდე პუნქტის თანახმად მუნიციპალიტეტის სახელით მუნიციპალიტეტის საკრებულოს წინასწარ თანხმობის იღებს და შესაბამის შეკრულებას აკონტროლებს მუნიციპალიტეტის აღმასრულებელი ორგანო. აღნიშნულიდან გამომდინარე, მიეცეს თანხმობა ქალაქის მუნიციპალიტეტის მიერ ირაკლი კაკულიას დააყენოს საკითხი საქართველოს ხარობის წინაშე საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან ქალაქის მუნიციპალიტეტისათვის მიმდინარე ვალდებულების დასაბრუნებლად უპროცენტო შესწრის სახით მინიმუმს მიღებაზე თანხმობაზე 2 მილიონი ლარის ოდენობით. პირველ ეტაპზე ეს არის სახაზინო კოდების ცვლილების გამო შეიქმნა გარკვეული პრობლემები აკუმულირებასთან, საშემოსავლო გადასახადის აკუმულირებასთან დაკავშირებით, ასევე ბუნებრივი რესურსების შეფარებით. კიდევ ნაწილი შეჯერობით არ შემოდის, აქედან გამომდინარე წარმოიშვა ვალდებულებები, რომლის დაფარვის აუცილებლობა ჩვენ გვიდგას, ეს არის უპროცენტო სესკე სახელმწიფო ბიუჯეტიდან, რომელსაც წლის მანძილზე ჩვენ შემოსავლობის კვალობაზე ვხვდით. წლის დროს ივლისის თვეში, როდესაც ყველაზე დიდი საგადასახადო შემოსავალი ჩვენ გვექნება ფონების გადასახადიდან, ამ პერიოდისთვის გადავხედეთ. კითხვები თქვენ რა გქონთ? ანონსულხან, ამ სესხთან დაკავშირებით წლის დასაწყისში ჩვენთვის ცნობილი იყო, რომ გათანადებული ტრანსფერი უფრო თავად არ ექნებოდა ამ ცენტრალურ ბიუჯეტიდან და აღშელებოდა უფრო ადრე დაგვეწყო ამასთან დაკავშირებით მუშაობა და ის ადამიანები, რომლებიც ხელფასებობდებიან და აქციებს მართავენ ნელის წინ, მათი პრობლემა მოგვარებია, ის საბანკო ვალდებულები რაც მათ გააჩნიათ, არა, ფაქტის წინაშე ხო, მაგრამ სამსახურები ხო არის ამასთან დაკავშირებით და ხო მუშაობენ ახლა და ბოლო მიწურულში რო არ დაგვეგენები ეს საკითხი ეს ხოთო არ ამის დასაბუძება რომ სესხი ჭირდება ამისთვის ამის სესხი ჭირდება ისე რომ მეરે ვალი მიგდება ასეთი ბატონო ახალს გასაგები ამანა დასაბუძებულა დასაბუძებულა სამსახურმა მე მგონი დავანთარო თუ შეიძლება იცოდა რა კრიზისები და პირობების წინაშე დადგებოდა ბიუჯეტი სადღაც მარტის ბოლომდე იმიტომ რომ შემოსავლები უნდა ცოდნოდა და აქედან გამომდინარე აღნიშნა ვის ადამიანები ისო გაჭირებულ ადამიანებზე გადაწყდა ჯოხი ასე გამოდის და უფრო ეფექტურად გვემუშაობთ კი ამას ვამბობ ბატონო თავმჯდომარე მიმდინარეობდა ბატონელები მუშაობა შესაძლოა ერთ დღეში და ორ დღეში ეს აღწევა საკითხები ქალაქის მერის და როგორც მე იცით რომ იმყოფებოდი თბილისში
შეთანხმება მიწევრ და შესაბამისად ამის შემდეგ ველურად გადაწყვეტილებაა ჩვენ. დია ბანონ დამჟავალეთ ტრენი გამოსვლა მახსოვს ზუსტად საახალწლო ფილმაში იქიდან გამომდინარე რომ გათანაბრებითი ტრანსფერი არ ეთნება ქალაქს და სიხარულით შეფრით ამას მაგრამ ის არ გაგიტყვია და სიხარულით ვიცინოდი და ამას სიხარულით არა სიხარულით შეფრით იმ კუთხით რომ ადგილობრივ ბიუჯეტში ჭარბი შემოსავალი გაჩნდება და უფრო მაგრამ თქვენ არ დაგიგიეთ არ იყავით იმისთვის და თუ რა პრობლემებიც დაწყდებოდა.